გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ირაკლი, თქვენ უყურებთ ჩემს არს YouTube-ზე კონცე HD. შემოგვიერთით, გააკეთეთ subscribe-ი, რათა არ გამოგჩეთ რაიმე ახალი და საინტერესო ვიდეო. მაშასე ჩვენ ახლა AliExpress-დან გამოვიწერეთ კლასიკური ბიზნეს ბაბოჩკა, ესე რომ დავარქვათ. ანუ მოდი ვნახოთ როგორი არის. აი, კიდე კარგი გადარჩა დაზიანებას, ანუ უნდა ყოფილიყო თავის ყუთში, პატარა კარდონის ყუთში. აი, ორი ფერის გამოვიწერე, თეთრი შავზე და შავი თეთრზე. აი, რეაქციიდან ანუ გამომდინარე უკვე მომწონს. აი, ჩვენი კლასიკური ეგრეთ წოდებული ბაბოჩკა, ანუ შავი თეთრზე და პირიქით, ანუ თეთრი შავზე. არის ანუ უცნაურად მამაკაცის, თქმა უნდა. აი, დაბოლოებები არის ოქროსფერი მეტალით განამაზებული, ხოლო მატერია არის ბამბა, ანუ ნაზავი არის ბამბა, ბრეშუმი და პოლიესტერინის მატერია, რაც უფრო პრიალას ხდის ანუ ჩვენ ბაბოჩკას. აი, ვერწმუნეთ, რომ კლასიკურ ჩაცმულობაზე აუცილებლად გამშვენებს. ძალიან ლამაზი გამოვა, ლამაზად გამოიყურებით აუცილებლად. აი, ესეთი კლასიკური ბაბუჩკები. აი, მოკლედ ეგ იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, მოგეწონათ აი ეს ნივთი, სადღაც ანუ ერთი ცალი დაჯდა დაახლოებით $1, ანუ ნივთის ღირებულება არც ისე დიდია თანხა. მოკლედ ეგ იყო მეგობრებო, თქვენთან იყო ირაკლი, თქვენ უყურებთ ჩემს არს YouTube-ზე კონცე HD. აუცილებლად გააკეთეთ subscribe-ი, შემოგვიერთით, რათა არ გამოგჩეთ რაიმე ახალი და საინტერესო ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.